მოგესალმებით ყველას. აი ეგრე ჩემო კარგო რა, სიყვარულებს ის აღარ არსებობს. კერა ცოლთმოებს შორის აღარ არის სიყვარული, ცდება ზოგადად. ენტროპია ყველაფერს ეხება ხო ვითხარი, ურთიერთობას ეხება. დასაწყისში ცოცხლში რეალურია ყველა. მერე ნელ დროთ რა ვითარებაში, შეჩევაში, გადადის შეჩევა მოწენაში და მერე ახალ რაღაცას ეძებ ჩასაჭიც გამიგე. აბა დაშორებული ფია გამოწეული. რა ვიცი, ზარზე იმით იქცევან ხოლმეებს და ისეც სიყვავლებს გიცხადებენ ტელევიზიაში და მე როცა გაიხედა და ერთმანეთს ვეღარიტანენ თო. და კი ვერ ხსენიან ეს რითია გავა. ახლა სხვასთან ეკავლე. ის სხვასთან რა იგივე ტვინ თარ შეყვედი. და სხვას რომ მოიყვანო ცოლთან გათხოვები, იგივე თავი არა გა. იმ თავით ამასთან თუ არ იყავი, კარგად იმასთან როგორ იქნება. ასეთ მასშტაბებით არაზრუნებს ადამიანს. და სულ მოტყუებული არის და სულ და რაღაცა წყალობ და აბადით არის გამოწვეული, ერთი გამოიჩვალი, მეორე გამოიჩვალი. ხო არის რა? ეგრეთ წოდებული ზეპის საზოგადოებაში რამდენჯერ გათხოვდა ქალი, რამდენჯერ მოიყვანა ცოლი და გათხოვების გადანაწილებაზე. აი რით არის გამოწვეული? თან ლამაზები არიან, თუ შილამაზე გიზიდავს. რა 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 პრობლემაა? რა რატო ვერ დაჩი იმასთან? რა? მოწინდა რა? ირწეული ეს რაღაცა. ესენი უკვე უკვე რაღაცა გამოამჟღავნებს თავის არარაობას, ხო? რა კარგად თქვა, ხო? თავის ნაშრომში შოპენჰაუერს. ხო, всяка обладание отнимает прелесть. Да? А ესეთი მეორე ისეც აქვს, ხო? Достигнуто истребление обнаруживает свою ничтожность. О, михцеули რაღაცა ეს წარმატება გამოაშკარავს თავის არარაობას რა ქართულად. მაგრამ დასტუმეს რა მისწრაფება, მიღწეული მისწრაფება თქვა. აი მიღწევა მინდო და მე რაღაც აი ქვეყანას შემოსვლაზე არ ვიყავ. აი კანას შემოსვლა თქვა. აი აი ჩაპარეთ ფული შემოერით და დაეუფლეთ ამას და ნახეთ გამოავლინა თავის არარაობა თორემ ეს არაფერ. ახლა ვცდილობ სხვა რაღაცაში ან ჩავჩე რაღაცა აი მას ავქნათ რა. თავი დაიმშვიდოთ ხო? და ყველანაირი დაუფლება კარგავს ხიბს, ხო? აბლადანია ატნიმაეთ პრელეს, აი ვარცმებს იმზიდველობას. იმწუჩი არა. გარკვეული დროის მერე. კაბა იყიდე მაგარი და გარკვეული დროის შეიძლება ერთ დღეში მოგწინდეს, შეიძლება აბარი თაიხსნება მაღაზიაში ყიდულობენ ყავებს და ერთ დღეში ამარებენ უკან. აი ეგ არის, ეგ ფაქტორი მუშაობს, თორე. თავდა ჩააბარო უკან. დავეუფლე და პრელესი აღარ ამაქვს. ეს იმეშიაც არის ურთიერთობაში. ქალს დავეუფლებ, გიჟდებოდი, უკრავდი გიტარას, ხამები, ვათენებდი, როგორც იქნა ჩავიდე ხელში და ნელ-ნელ-ნელ თელესერიალები ამაზე არ არის აგებული, ტყული კი არ არის. აი როგორ პომპეზურობით მაშინ ეფიცებიან სიყვარულს და მერე და მერე უკვე всё რა. წახიმლი წართო. პრელესი მიმზიდველობა დაკარგა. და წავი, აი რა, ცოდვილი ბუნება უფრო წინა პლანზე დგას. და ცოდვილი ბუნება უკვე თავს იჩენს ყველა სიტუაციაში. ხდებით? და საშინელება ის ეს, ხო? და რატო არ ხარ მდგრადი? აი იმ სიტყვაში მდგრადი რატო არ ხარ? რა შეიცვალა რო? რა შეიცვალა? აი რაღაცაში ეს საქმე, ხო, სუბიექტი აღქმასთან აღარ საქმე. რა იმის მაგვრად რო შენ ეს შეისავლო? ძალიან ადვილია გარეთ გაიტანო პრობლემა და აი ის დამნაშავია ეს იმას ის არაკე ამასი ბჭო ყველა ადამიანს აქვს პრობლემა მარტო მე კი არ ვატარებ პრობლემას სხვაცად არის პრობლემას რომ ერთი მასალითაა და თიც რო იშვე ჩემზე ესეთი შეიძლება რომ იშვე არჯობია კიდე ვიმეორებ მარტო მე კი არ ვატარებ პრობლემას ატარებს მეორეც ხო ასე რომ იმის მაგვრად რომ გავარკვე მე ჩემ პრობლემაზე ვიმუშავო, შენ პრობლემაზე იმუშავე. კარგი, მე ვიმუშავე ჩემ პრობლემაზე, მოვაგვარე. ეხლა გეუბნები, როგორ მოვაგვარე და გეუბნები, ამასაც არიყებ. და არაფერი არ გეშველება, შენ არ მუშაობ, სხვისას რომელ ნამუშევარი რო არის და ეს გადაჭრეს პრობლემა. ამ ჩევად არიგებ, შენ არიყებ. არაერთ უნდა იყო მე ვერ გავიგე და აბრალებ სხვას. და იცული გარემოს. ფეყანას, იცული კაბებს, გარდირობს, მაგრამ შენ რო უცველი ხარ, ყოველთვის თავს იჩენს ეს და ბოლოს მაინც მოუშტენ რა. აი სულ ბოლოს სარეცაზე რო იქნება. მაშინ ადამიანმა თვითონ თუ არ იმუშავა, ამასაც ძალიან შეიძლება. ეხლა კი ძირითადად დაკრებული ადამიანი ხორცელი ცხოვრებით, აი სამყაროცესია მოწყობილი, სამსახური ფული აიშო, ამ ფულით მე თვითონ რაღაცა დრო გაატარო, ან რა დრო უნდა გაატარო, გზავრობაც როგორი ჭირს, აღიშნები, წვალება არის რა.
აი ამას გონიერი ადამიანები დაუფიქრება გადაიერება, უკვე მთელი ხიბლი დაიკარგა რა. განსაკუთრებით ასაკოვანი ხალხი უკვე რო ამოცდილება რო დააგროვა, ბავშვები ამას ვერ გძლობენ რა. ახალგაზრდები ვიყავით ჩვენ და ვერაფერს ვერ გძლობთ ხო? ახლა თუ სიბერეშიც ახალგაზრდა დარჩი, შავოთ არის შენი საქმე. ვერაფერი ვერ ისწავლე. გამოცდილება აღარ შეიძლება ცხოვრებაში ეს რა არის და გარკვეული რაღაცა ხუნდა შეეთყოს ადამიანს ასაკით უკვე რო დაბზენებული ხარ და არა პრაქტიკულად და პრაგმატულად აზროვნებ უკვე და არა გაქერქეთობ რა. ეს კი ქერქეთობა რა საჭიროა მე ვერ გავიგე. ვიშველიც ეს ქერქეთობა, როცა უკვე პრეტენზია აქვს ადამიანს, მე უფრო აღამატებული ვარ რა ცხოვრებაში. ქრისტიანი ვარ იქ და რა ეთყობა საქართველოს რა ქრისტიანების პიპიჯ რა ჯაჯანიძეს უკვე პერანგიაცვია და ჯვარი აქვს მარცხენაზე ამოქარგული. ეგ ქრისტიანობა არის? აი პიჟონი ჯაჯანიც. აი პირდაპირ გაგიმთ არის პიჟონი ყველანაირ გამოვლენებაში რა. და სულ იტყვება ყველაფერს იტყვება რა. აი შეიძლება სულ მე მისთვის ფოტოსოფიელი არის კამერასთან დგომა კაცო და აი რა ისახარ და აი და აი ხო გიმილი გიყვიძებ გიმილით იძინებ აი რაღაცა გადაეჩვია ნაგავში რაღაცა რეები ლაპარაკა ეხლა რო იმაში რო ზიან ოჯახი ჩვენი ოჯახი დაჯდებია ვიღაცა ყველიან რაღაცა სიშულელეებს აი ჯაჯანიძემ როგორ გადაეჩვია მანქანიდან ნაგავის გადაყარას ეს მოხდა უახლოეს წარსულში უახლოეს წარსულში ჩინეთში რო იყო რო გამოვიდა სასტუმრიდან ყოლოფი გახსნა სიგარეტის შემოაცალა ეს რაღაცა ცელოფანი გადააგდო და აუბწყინვალეს და ულამაზეში ჩინელი გოგონა მოვიდა აიღო ისა და ღიმილი თამას ღიმილი იხშეხედა და ჩააგდეს ნაგავში და დაიწვის სწვილით იძახის გია ჯაჯანიძე თან ისეთება ის ესტიკულაციები აი იმის მერე მე არაფერი მანქანიდან აღარ გადამიდე თქვენ ჯერათ ეს მოთხრობის ამ ნოველის რატომ ადამიანი ჩინეთში მოხდა შენი რაღაცა აი ამ საქმის ესე გამოსულება ჩინეთი ხომ არ არის ეს პოლიტიკასთან წინაპარი ჩინეთი უკვე ჩვენთან არის ჩინეთში ჩავიდნენ მიდი მოდიან ჩინეთი აშენებს რაღაცას მან და რაღამ ადამიანი ჩინეთში სხვა ქვეყნებში რა სანაგვეში ზის ამერიკა, სანაგვეში ზის ევროპის ქვეყნები, ავსტრია, ნაგავში თუ რომელიმე ვარშავა, სიტყვაზე ვიცახი. მანდმა ჩინეთში მოხდა აზარები. რატო ჩინეთი ახლა აი ამას ძალიან ბევრი ცივერ დააფიქსირებდა და ნახე ჩამხურებში ის შემოვიდა. იმედის ტელევიზია ხო ბიზნეს ტელევიზია არის. და ნახე ისო გააპარეს ჩინეთი რა, რომ რამაგარი ქვეყანა არის, რალამაზი ქვეყანა არის, აი ახმა მაგისი. გალამაზი სასტომროებია, გალამაზი ჩინელი, ულამაზი ჩინელი გოგონა. დაიხარა და რატო გაუსვა ხაზი ლამაზ ხო იცი? აი რაღე თავდაბალია, ასი ლამაზე თავდაბალი. თორე ახლა ჩინელი ჩეულებრივი მახინჭი, ახლა ამას აიღებს და არა, ლამაზი ჩინელია. ხედავთ? არის ეს პროპაგანდა ახლა, აი არის ეს პოლიტიკაში, ისე რომ თვითონაც არიცის. შეგრებულად ხო არაკეთებს ამას? რა შეჭიროა ჩინეთმა გასწავლა შენ რაღაცა გუშაში რა მე არ დააგდო? ეს ამდენი ხანი ქალაქში ცხოვრობდა. სახში ესე იქცევი? მანქანიდან ყრი რაღაცას თბილისში თო? ჩინეთში როარ წასულიყავ იქნებოდი ესეთ საქონელი? გადასარევდა. რატომ ამდენად ჩინეთი ახლა, როცა გახურებული პოლიტიკურიც არის ჩინეთი და ჩინეთთან ევროპის მაგრამ ჩინეთთან დაიჭირეთ საქმე. და ახლა გახდა ჩინეთი მაგარი ქვეყანა, კაცო. სულ სხვა რამე მოგვიყვა პატა ვერძენ ჩინეთი რო ნახავ, რა ვიცი, იმას სხვა ჩინეთი მოყვა. ხო გახსოვთ იმის მონაყოლი? რანაირად იყო რაგალი და კაცი გადარეული იყო რა. და ამან რომელი ჩინეთი ნახა, უცნაურია კომუნისტური ჩინეთი როგორ არის. ახლა სილამაზით გამშვალი, როცა სამხედრო წყობა არის ჩინეთში თუ დამიჯერეთ. აი თავიდან ბოლომდე აი ტოტალური კონტროლი არის. ტოტალური ყველგან კამერები დგას. კოვიდის დროს საერთოდ დედაუტირეს ხალხს, თო? აი დედაუტირეს რა, ყველანაირად. ეხლაც ესე, აი როგორ არის ეს სამხედრო ქვეყანა ეგა, აი რობოტები დადიან. და იქიდან ცოტა ისეთი ხალხი შემოუსიეს სოფელიოსაც, გამეგე, რომ აი თვითონ კომუნისტური ჩინეთი არის. ეს ნახე რა პროპაგანდას ეწეოდა ესა და ხაინდრავა. ხაინდრავმაც რა თქვა, აი ჩინეთი, ჩინეთი ყვავის. ამით აპრავებენ რომ ურთიერთობა საქართველოს ჩინეთთან უნდა გავამართლოთ. ევროპაში ჩალიჩობ და დასავლურ ცნობიერება და აზიაში მაბრუნებ შე ტარზაო. ელე ისმინდა ახლა რაღაცა კონფუცი და ისმინდა ლაოცი. ხო აი არისო ეს აი იცე რომ ჯეჯანიძეს ამაზე არც უფიქრია იცი? აი ამ პიჟონს ამაზე და ჩვენი ოჯახი და გადაიდეთ შეგა ია პერანგი რაღაცა პიჟონური ჩაცმა სათვალე გაუპარსავი წვერი ჯუჯა ჯაჯანიძე და ყველა უყვარს
ყველასთან ეს შიშარა კაცი გამიგებს კრიტიკას არიწვის ისია შეშინებული და ზურგს უკან იცოცხლე ცინიკოსი არის საშინელება რა ამის ზედავატე და ამას აფინანსებს ეს დეგენერატი ეს ოლიგარქი რო არის ამას ეს რა არის ახლა ჩინელები ყოფილან ლამაზები და ლამაზმა ჩინელმა აიღო და ღიმილით გაუღიმა ჯაჯო ჩაგდო ურნაში და იმ დღიდან ამისი ფერიცვალება მოხდა. ნახე, ჩინელი სულიწმინდის სახით ჯაჯოს დაბადება მოახდინა. აი, გაგიხმა თავი შენ და ამ გადაცემის დედავატირე და დამფინანსებლის რო გამოსირებულ ქათოლებს კიდე ასირებენ. რა არის ეს? რა გადაცემები ეს? ჭორავობა რა. ვის რა თუნდა ეს? აი, თვითონ ვერ ეგუება, ვერავის სახში მარტო კინკილა კაცივით არის, ვერცეთ ქალს ვერ შეეგუა, ცოლები ვერ ვიტან მარტოობა მინდაო. რა ეძბოთავს ესა? აი, რა ვიცი, რა გეშველება არის, აი ეს მკითხავი და 1000 როგორ პოეტურად მომიყვა რაღაცა, აი, ო, ემოციურად ეს ქალები რო ყვებიან, ქალებს ახასიათებს. აი, აი, აულამაზესი სასტუმრო, აულამაზესი ისე გამოვედი ქუჩაში, აი, გადასარები, ყველაფერი გახსენი, კოლოფი, ცელოფანი შემოცარე, გადავაგდე. გამოიარა აულამაზესმა ჩინელმა. არაფერს არ ვაჭარბე, ზუსტად ესე თქვა. ცოტა შეიძლება მხატვრული ინტონაციებს ვცვლი ახლა. აი, მოუსმინეთ, ჩემი ოჯახი, ამოიღე მაგას და განვიხილოთ თუგინა თაგა. ჯაჯოს ისა ჩემი ოჯახი, ესეთ გადაცემა აქა დეგენერატულ ტელევიზიაში იმედი და ჯერ ტელევიზორი იმედი ექნება. რის იმედი? გამოშტერების? და ზის ესეც რაღაცა კარგი, მაგრამ ყოველთვის ყავთ ეს ჯაჯანიძე, რაღაცა ბუტაფორია, რაღაცა და სულ არის თუთი ყუშის დასაცმელები და რა ხურუში აქ ამას ეს და ჯვარი რო აქ დახატული რომ აი წამოარტყა თავში რა ფარისევლების დონეზე რა ფარისევლებს რო ქონდათ ქრისტეს დროს ჯვარი აქ ეს ხოც ჯვარი ესე დროშებზე როა რა ქართულ დროშე ჯვარი ო აი გაგიხმათ თავი ეს ხო კრეხელობა არის ეს იდიოტი ეს ან ქრისტეს იცნობდეს ან იცოდეს რა არის ქრისტიანობა რა ეს რაღაცა პიჟონიზმი რა ეს პიჟონიზმი და აი რაღაც გადახრილი ზამაშკები რა. ეს რა ტიპები არიან, რა სულ რეკლამები აქვს, სულ რაღაც თალისკება არის, სულ რაღაცა ჩინეთში იყო და რა მერე ჩინელმა შეცვალა. არიწოდე რომ საქართველოში აფერი უნდა გადააგდო? ეს დებილი როგორ ახალ. და დარწმუნებული ხარ რომ შეცვალა ჩინელმა? და დავიჯერ ვარაფერს აღარ აყრი. როგორ შევამოწმოთ ერთად? აი, და ცოდვილ ბუნებაში ყავდა, იგივეს გააკეთე, იდიოტო. ნიმწუჩი შეგწვა, მე ისევ გადააგდებ, ინსტინქტებში გაკეთე. ცოდვილი ბუნების გამო ეს ინსტინქტებშია სისულელე. მაინც გააკეთე, მაგას ნებისმიერ დროს. არა ბიჭო. ამ სახიობობამ ტვინი წაიღო რა, აი, არ შემდგარი მსახიობები ზიანი ხარ და კლიკინობენ ის რა ოჯახია ვირანდენი, აი. ჩაჯომ როგორ ჩინეთში როგორ აღარ არის მაგას რომ გამოასწორა ჩინელმა. ასე ჩინელების შემოსულა გამოგვასწორებს ჩვენ. აბა. და როგორ თვითონაც არის ცუდა როგორ პოლიტიკური აქცენტები დასვამ დებილმა და გააპრავა არსებული თავრობის დამოკიდებულება და მეგობრობა ჩინეთთან. აბა, ხაინ დრამამაც იგივე გააკეთა. ამ გათახსირებულმა კაცმა კიდე თოფით რო დაძება იმ ეროვნულ იმას ეს დებილები ესე ხო? ის შეჯამება არის? ის შეჯამება. ხო, აი ახლა გაცხადდა ეს ისე რა. დავნახოთ. მოსალმებით, იმასაც რომ ეს ტელეკომპანია სეზონი ის შეჯამებები გადაწყვეტილი. პირველში რა თქმა უნდა, მიმოვიხილავთ აი ცისალანდერს, რომლებიც იქადება ჩვენ ქვეყნის პარლამენტ გარეთ. და ეს პირველში ეხება რა თქმა უნდა საფრანგეთის ჩატარებულ არჩევნებს და ამ არჩევნებთან დაკავშირებით ისაუბრებ ჩვენ სტუმარი საფრანგეთის სტუდიაში გვეყოლება ჩვენ სტუმრები ბატონი გრიშაონიანი საქართველოს ეროვნული საზოგადოების ხელმძღვანელი სოლიდარობა მშვიდობისათვის პოლიტიკური დინამიკა ესენი წემრები ძალიან კონსერვატორები გამარჯვებენ რა კონსერვატორები გამარჯვებენ ესე იგი კონსერვატორული ფრანგები გამარჯვებენ და ფრანგულ ადამიანს პირველ ადგილზე დააყენენ და სხვას დედას უტირებენ ან ამერიკაში კონსერვატორი გამარჯვებს და ამერიკელი მოქალაქე არის პირველი და დანარჩენი გადავყაროთ. ესეთ რამე არ მოხდება. არადასტურებს ამას საფრთხეები. ვერც მარილი პენი რომც გამარჯვებს, მაგას ვერ განახორციელებს, არ შეიძლება. ეს რომ უნდა ეს ვერ გააკეთებს მაგას. გამსახურდია გააკეთე და ხო უნდა.
გამორიცხული არ არა, ასაბარებო ხალხმა. ერთიანი ტოტალური ის არის ერთმანეთის ჰუმანიზმი და ზანგ ზანგი არ უნდა დაუზახო და მთელი ამბებია რა ახადა ესენი გაგებაში არაზე. ე აქიდან როგორ უნდა დააბრუნო ყველა თათავიან სახელმწიფოებში. აფრიკაშიც კი არ არის ნაციონალური სახელმწიფოები. აი 100% რომ ნიგერიაში ცხოვრობდეს მარტო ნიგერიელი. არ არის ეგეთი რა. ა მომოძებნოთ რა ინტერნეტი იქნება მეშლება. გედამიწაზე თუ არის სახელმწიფო 100% სახელმწიფოს წარმოადგენს ადგილობრივი აბორიგენი. და სხვა იქ არავინ არ არის. არის ვინმე ასეთი მოძებნეთ რა. მე გეუბნებით არ არის. აი ამან ვერ გაიგო ნიკოლოზამ. ამას უნდა ახლა საქართველოს აქციოს ქართველების სახელმწიფოდ. განაირას ქართველების სახელმწიფოდ როგორ გამოვა ეგ ახლა ქართველები ცხოვრობს მაგრამ გაყარო გინდა ყველა გავყაროთ კარგი. მე ქართველები დავწერეთ. ქართველები მე აი პარლამენტს წარმოადგენს სულ ქართველები. ქართულ ენოვანები, გაქართველებულები და ქართული ტრადიციების დამცველები. ეგ არ არის? სამდოლებას წარმოადგენს ქართული ენა და ქართველები. რა საკითხებენ რო? აი რა რა თქმა მათ ქართველობა. აი პარლამენტი თუ ქართული არის და ქართულად ლაპარაკობენ. რამე საკეთებენ ეკონომიკაში? აგერ არა ქართულ ქვეყანაში ვართ, კანადაში და ასე თუ ისე სამსახურები გვაქვს ქართულებს, ხო? ვინც არის აქ შემოსული. ხო არის ეს საფრანგეთში ქართველები კორნალურებენ. მე რე ქართულ სახელმწიფოა. და რატო გადიხარ შენ საქართველოსთან იკითხე. საქართველოს ხო მართავს ქართველები? აბა ვინ მართავს მე ვერ გავიგე. აი ამას რო გონია რომ ამერიკა მართავს და რანაირად ახლა ამერიკას მართვა რომ უნდოდეს მაგასაც. ამერიკა კი არა მართავს კონსულტაციებს გეუბნება, ფულს გაძლევს და ფულს რო იღებ მისგან, გეუბნება მოგთხოვს ახლა ფულის შესატყვისი, შენი მინდა დამიდო წინ და თუ ამას არ გააკეთებ, აღარ მოხსენს ფულს. მორჩა და თუ აღარ გინდა კი ბატონო, მე მივდივარ რა, არ მოხსენ ფულს, კი არ გეჩხუბება. ფულს კი არ გაუჩარავს ახლა დასავლეთი ამას. უბრალოდ ძალიან ბევრი საქართველოსი არის დამოკიდებული დასავლეთის ფინანსებზე. ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ძალიან ბევრი. ხო და ამათ შეუწყდება დაფინანსება და ეს დამატებით პრობლემას შექმნის მოქმედთაურობას და აიღება სიტუაციები. აქეთკენ კი წავა ეს ქვეყანა, პატარა ქვეყანა და განადგურდება ეგ და მე რე შეიხსარგებს სხვა შემოა და უკვე ის აიღებს უკვე კონტროლს მაგ ტერიტორიაზე და ასეთი მან რუსეთია სხვა არავინ არ არის. აი ეს ნაბიჯ-ნაბიჯ მიდის მაგეთკენ. გამოსავალი მხოლოდ ის არის შეეფიცო რუსებს, დამტოვე მე ქართველი ამ ტერიტორიაზე უფროსად და მე შენ გიერდგულებ. მე ამას ვერ დავიჯერებ, რომ ქართველი ესეთი ერთგული იქნება რუსეთის გამიგო, რომ დაქტოვებ შენ და იყავი ჩემი ერთგული რა და არანი პრობლემა ხო? დამოკიდებული იყავი პოლიტიკურად ჩემზე და სხვა მან არ შემოვიდეს არა. დიცხოვრე და აცხრე. მართე, მე არ ჩავერები. და აღარენდობა რუსები ქართველებს და აღარ ჯერათ რა. არ ერთგულებენ ესენი. ბევრჯერ გააყიდეს. ამიტომ ვიძახი რომ რუსებმა რაც არ უნდა შეეტანოს ნიკოლო მჟავანაძე რუსულ პოლიტიკას აღარ ჭირდება ქართველები მაგ ტერიტორიაზე. ამას არ იძახიან. არა, და ისეთ მდგომარეობაში ამყოფებენ. ამიგეთ, აი როგორც ახ მოქმედთაურობის მე რომ მოსახლეობის ეთნოსი ქართველი გაედინებოდეს მადენა და სხვა შემოდიოდეს. და ეგ სხვა არის აფრიკიდან, აზიიდან და ეს კიდე რუსების და რუსები გააკონტროლებენ მაგებს გამიგეთ. თანდათან თანთანვე ჩაანაცვლებენ აი ამ დეფექტიანეს პარლამენტში რუსიან გამოჭიმულები და ფიქრობენ კიდე რა რომელი სახლი აშენონ და სადა აშენონ. ქართველი საფიქრალი ხო ეგ არის, სახლი შენება მანქანა და რესტორანი. აი ეს არის რა, მეტი ქართველს რა უნდა მე ვერ გავი. და რა ახლა ზარზემი ამიტომ ახლა თუ 11 მოთამაშე ფეხბურთელი ვიძახი არის ქართულენოვანი, რა წარმოადგენს რო? რა მე ამით რა ესე საქართველოს სახელმწიფო ღირსება გაიტანეს, ქართველო ეკონომიკა მოაყოლეს მაგას. იქ ფრანგები რო თამაშობენ, ზანგი ფრანგები. რასაც იღებენ 45% შეაქვთ რაღაც საფრანგეთის ბიუჯეტში, იცით თუ არა. და ზანგი გახარებული არა მაინც აფრიკაში ცხოვრებას, საფრანგეთში ურჩევნია, მაგ სახელმწიფოს ინტერესები დაიცვას, რომელიც პატივს ცენს, მაგარ ანაზღაურება აქვს და აქედან წილში უზის, მორჩა. და ქართველები რო თამაშობენ, რა შემოაქვთ ახლა ჩვენთან მაინტერესებს? არ არის მას ეს საფრანგეთში რო თამაშობს ზანგები. შემოსავალი როა ბოხრათ იქა ხო? ეს ბაბე იქნება თუ რაღაცა მილიონებზია ლაპარაკი. რამდენია იცით გადასახადი?
50%-ამდეა თითქოს ეს ცნობილი ფაქტია, იმიტომ რომ სოციალური ბადე ნახეთ როგორია იქა. არა მარტო თავიანთ ხალხს ყვებავენ და მკურნალობენ. ჩამოსულ სხვებსაც უფასოდ მკურნალობენ, კაცო. ეგ აღიზიანებს მოსახლეობას, იცი, ნებისმიერს რა. მე მართმემ და ამ ნაბიჭვრებს აძლევ, რომელიც აქ უჩას ანაგვიანებენ და აუპატირებენ ვიღაცეებს. ეს ხომ სულ შესული ხალხია, ადგილობრივი ფრანგები კი არაკეთებენ მაგას, თუნდაც ზანგი, ადგილობრივი ზანგი ფრანგები. მეგენი არაკეთებენ. აი ემიგრანტები დაბოღმილები არიან რა. გადაყრილები, გაუბედურებული მაროკოდან, ალჟირიდან, უკრაინიდან. ბოღმები აქვს რა. და მიყრილია ყველაფერი და ამაც რომელი ის არის, რა ვიცი, ადვილი ის არის ეს ხო? ძალიან ადვილად შეიძლება ეს მეგობრებო აიხსნას და არის ამაში წნელი, მე ვერ გავიგე. ეს ააკაშვილო გამოდის, ახლა შიგადაში ჩართვები აქვს. რანაირი პატიმარია ხალხო ეს გამაგებინეთ რა. ა ხალხი არის საპატიმროში, დედა და მამა ვერ ნახულობს და ეს არა მარ არის ინტერნეტი დადგმული აქვს და აგერ პოლიტიკურ განცხადებებს აკეთებს, ამხნევებს. გამაგებინეთ ეს რანაირი პატიმარია, ისთვის არის დაჭერილი. თუ ასეთი დამნაშავეა კონფისკაციას, რატო არ ექვემდებარება ესა? ტაქსაციებს რატო არ ექვემდებარება მისი დედა? მილიონერია თუ მილიარდელი არა? გამაგებინეთ მილიონერები და მილიარდელები ტაქსაციას რატო არ იხდიან? დატაქსეთ, რატომ არ არის ცნობილი ტაქსაციის პროცენტები მაინტერესებს? რატომ არ არის დიდრებისთვის ბანაირად რომ შემოაქვს ეს, საიდან შემოგაქვს? რატო არ არის სახლები დატაქსული დიდრების, კაცო? და არანაირი ის რო არის 5-10 სახლი რო გაქვს, არც ეს აგრე ქვეყანა გატაქდება, კაცო, აფრიკას დავემსგავსებით, ხო? და ამიტომ როგორც ზანგები ტოვებენ აფრიკული მეძა მოდიან სხვა ქვეყნებში, ასევე ქართველებიც გარბიან სხვა ქვეყნებში, საცხოვრებლად ამერიკა, კანადა, ავსტრალია თუ შეახცია ევროპის ქვეყნები. და უკვე იქ ასე თუ ისე რაღაცა თავს ირჩენენ, თუმცა ძალიან კარგად არ არიან და იქ უკვე პატრიოტობენ. და იქიდან აგერ 30 წელი იქიდან პატრიოტობენ და ახლა მანდედან შენი პატრიოტობით იქ ქვეყანა როგორ აღშენდება? პრობლემა ისე პრობლემა რჩება, სადღაც არის რაღაცა პრობლემა ამ შემეცნებაში, ან ყოფაში, ყოფიერებაში. მოკლედ ეს გასარჩევია და ახლა ლიბერალიზმის ქადაგება ილიას უნივერსიტეტში როზიან ლაშაც ბუღაძეები იქნება ეს თუ ლევან ბერძენიშვილები თუ ვიღა, ეს ლიბერალიზმის პროპაგანდისტები არიან და უსახმურები არიან, ესენი მატერიალს არ ქმნიან. დასავლური ლიტერატურის ჭორეობით ვინ გამოიცვლება, ვინ შეიქმნება და ახალგაზრდები თლიანად სასწავლებელში მიდიან ამ ჰუმანიზმით და ჰუმანიტარულ დარგებს ეუფლებიან, რომელიც არაფერში არ გამოადგება საქართველოს ეკონომიკას. მე ესენი ან მან პარლამენტში შერბიან თუ ნაციონალები ყავს, ან დასავლეთში გადიან მუშებად მუშაობენ და დაბოღმილები არიან. და ასე არ არიან რამ გადაყრილი ხალხი. აგერ პატრიოტი ძმები რო არიან საფრანგეთიდან, სამხედრო იმეებში და პატრიოტობენ იქიდან და იგინებიან, ხოცებსაც აგინებენ, ნაცებსაც აგინებენ. რა ვიცი ახლა ეს ენის ფხანა არის, მეტი არაფერი არ არის. ანუ არაფერი არ გამო ახლა ხიდაშელის გინება საფრანგეთთან. ხიდაშელი აღარ არის თავდაცვის მინისტრი. ხელანელი თავდაცვის მინისტრის ხილება საჭირო თუ რამე ნეგატიურ რამეს აკეთებს და ხიდაშელი რას აკეთებდა ახლა მისი მართლობელი ეს უკვე ჩაიერა დამთავრდა. აღარ არის ეს ხიდაშელი, აღარ ანადოლიძე არის. გამიგედა სულ ამათი გინება და წარსულის და აი ახლა მონქმედი მთავრობა რას აკეთებს? ამათ უნდა მოთხოვოს ხალხმა რომ რაღაცა კარგად გააკეთეს თანამდებობა რო ხარ, ვინც თანამდებობაში არის დღეს, იმას უნდა მოთხოვოთ ყველაფერი საქმის კეთება. და რას აკეთებდა შევარდნაძე და გამსახურდია და რას აკეთებდა ახლა ანადოლიძე და მარგველაშვილი და სააკაშვილი? სასაცილო ეგ ამის დედავატირე. რა აღარ არიან ეგენი მანდატო? აღარ არიან. ინდა თუ არა მაინც უნდა დავაყოლოს სომხური ტო რა. იმიტომ რომ ისეთი წინანდებები არის რომ ეს აუცილებლად უნდა ჩაურთო რა. და აგერ დგას ეს მიკრტიჩიანი, ნახევრად სომეხი, ნახევრად გაქართველებული სომეხი და ეს აირჩიეს შევარდნაძემ თავის შვილობილი და იყო ერთად მე ერთმანეთს დაუპირისპირდნენ და დატოვა რა ედეკამ თავის კონსპექტებით ეს ნაბიჭორები ესენი და გადაინაწილეს საბჭოთა სოციალისტური ქონება საერთო სახალხო მიწებიც კი წაართვეს გლეხებს, ფაბრიკა ქარხნები დაშალეს და მიითვისეს, კორპუსები რაც იყო შენობები დაინაწილეს, ყველა სახელმწიფო აი ამ ბიუჯეტში შესული თუ სახელმწიფო ინტერესებს დაქვემდებარებული სასტუმროები ვინ გაინაწილა? ამას კი არ ეძახიან. აი სასტუმროები, რომელიც საბჭოთა კავშირში იყო. ის ხო სახალხო სახელმწიფო ქონებაა. ეხლა ვისი კუთვნილებაა ეს შენობები? შენობა ხო ძვირფასი რაღაცა უძრავი ქონება არის.
აი უნივერსიტეტი შენობა ვისია, აი შენობები, აი საქართველოსი შენობები ვინ აკონტროლებს მაგას და როგორ ხდება? აი ესეთ რაღაცებს კი არ იძახიან. გვინდა რა ეგა ნებისმიერი შენობას ვინ აკონტროლებს? რა არის სახელმწიფოში და რა არის კერძო? და კერძორი რო არის რა ეს შენობები რო აიღო ერთ ლარად ამის დედამ? ჩო გადასახაც არის ხთი კაცო? და გადა სოციალური ბადე როგორ არის საფრანგეთში გამართული? რომ დაკავებულია ხალხი მუშაობს იქიდან ამოღება ხდება, ფეხბურთელების ამოღება ხდება. ჩვენ სპორტსმენებს რა უნდა ამოუღო? იქით აძლევენ აგე რა 30 მილიონი ლარი ბიზინამ გადაურიცხა ერთს, გადაურიცხა მეორეს და ამ ბიზინას ეს ფულები საიდან არ არის საინტერესო კაცო? საიდან იღებს ეს ამქონებას? აი საიდან აქვს ბიზნესი? არაფერს არ გმის ეს მასალებს. ბიზნესი ივანიშვილის ფაბრიკა და ქარხანა არ უდგას მან და ქართველები არ მუშაობენ მან. საფრანგეთში ფაბრიკაც მუშაობს, ქარხანაც მუშაობს, ყველა დარგის მუშაობს და აგრო მრეწველობაც მუშაობს და აგრო მრეწველობაში დომინანტისე ფრანგული მრეწველობა არის, რომ არ ბაზარი არ დაიპყროს სხვა მან თურქმა ან რომელიღაცა იმან. არის თუ არა ასე? და გადახედეთ ესე თუ არ არის. და ახლა საქართველოს საერთოდ ქვეყანა არ არის, არაფერს არ წარმოადგენს რა. აი როდემდე იქნება ესე მე არ ვიცი რა და აა სააკაშვილი რა საკეთებს? არჩენები დამთავრდება, თორე ეს კაცი გამო ამ გალიიდან რა. აგერ ნახოთ მოვა ოქტომბერი აგი რა. ოქტომბრის 20-ში არის არჩევნები ხო? და ყველაფერი დაალაგდება ეგა და მერე ამას თავისი მისია უკვე შესრულებული აქვს, თორე ამა გაატარა სანატორიუმში 3 წელი აგერ. პირველ ოქტომბერს ამას 3 წელი უშროლდება ამ სანატორიუმში. ტანი დაიყენა, მოფერიანდა, ყვინჩილასავით ხმა აქვს, ინტერნეტთან მიესვლება, მიმსვლელი მოსვლელი ყავს, ცოლშვილები ბედნიერათა ცხოვრობენ. და ყველა გაგზაზია, ერთი ცოლი, მეორე ცოლი, მესამე ცოლი, ერთმა გამრავლოს რა პრობლემაა, ვისაშურს მე იმის დედავატერი ვინ შეშურდება. მაგრამ აი ეს ამის ფუნქცია რა არის? დაგვაგებინეთ რა კაცო რა. აბა გაფლანგა ამდენი ფულიო და მოატანინე მერე და სახელმწიფო ბიუჯეტში შეიტანე და მოსახლეობას გადაუნაწილე, ამაში გამოჩნდება რომ მართლა გიყვარს ეს ერი და თუ მართლა ქართველობას აწვევით. მაგრამ როგორც აღვნიშნეთ, ხა სახელმწიფო არ არის ნაციონალური ცნება უკვე, მანდ ბევრი არაქართველი ცხოვრობს კაცო ოდითგანვე. და მტრულად იქნებიან განწყობილი ხო? აა შეაშინებს ეს არჩევნების დროს მანდ ნაციონალური სენტიმენტით არავინ არ დაგიჭერს მხარს, ვინც არ არის ქართველი. აბა ასეთი 700,000-მდე ხო არის საქართველოსი კაცო? თუ მეტია რა. აი მას შეაშინებს რა ეს პატრიოტა ალიანსი და რაღაცა ქართველობა და დიდგორობა, ასპინძობა და რა ვიცი კიდე მარტყოფობა თუ რა ეშმაკია კიდე, რა მინდვრებია კიდე. ეს შეაშინებს აზერბაიჯანულ მოსახლეობას მან და არჩევნებში ხმას ყოველთვის მისცემს ლიბერალური განწყობის ამ საკითხში ლიბერალურად ვინც აზროვნებს. უფრო თავისუფლად რომ სომეხიც უნდა იყოს, აზერბაიჯანიც უნდა იყოს. აი ესეთი მოქმედი კოცები ხო არიან? ამიტომ კოცებს გარანტირებული აქვს კიდე 4 წლით მანდ პირველი ადგილი. გარანტირებულია თუ არა და შევლენ იმაში, აი როგორც საფრანგეთში არის, ახლა სამმა რო გაინაწილა ის და ახლა ვინც ვერ აიღებს კონსტიტუციურ უმრავლესობით, ვინც ვერ მოვა, მოქმედი კონსტიტუციით იმუშავებს ყველა. და მოქმედი კონსტიტუციაზე ორი კაცით რო წინ იყოს კოცები, იმათ აქვს პირველი სიტყვა. რამე შეიძლება? გადანაწილება მოხდება და ისევ ხრა წავა მოსახლეობაში თუ რამე კიდე არის და შესაბამისად დარჩენილი 4 წლის შემდეგ მოსახლეობა ისევ ნელ-ნელა საშოვარდა, აი გაწავა საბალახო სხვა ქვეყნებში. ხო მიდია? და ამ სტუდენტობას კიდე რა აზრი აქვს, ამ სწავლას რა აზრი აქვს? ესეც ბიზნესად აქციე სტუდენტები ქვეყანა ფულს ყრიან ამ სასწავლებელში, მშობლები წელებზე ფეხს იდგამენ საზღვარგარეთ მუშაობაზე. ძიმე სამუშაო პირობები აქვს ქართველს ამერიკაში, ევროპაში. არავინ არ არის დახინებული, ფიზია ჩამოსათვლელი ხალხი. თუნდაც ისეთი ხალხი, ვინც ფიზიკურად არ მუშაობს, ინტელექტუალურად რომ მუშაობს, სიქას გაძროვენ, ფულს ვინ გადაგიხდის ისე დასავლეთში კაცო? დასავლეთში ეგ საქართველოსია, მუშაობ, ფული გაქვს, არაფერს არ აკეთებ და მთელი საქართველო დღეს სამი თვით არის მშვებულებაში. მთელი ტელემუშაკები, სულ ყველა დაიხურა საქართველო დარი სეზონია. გადაკავებულია ხალხი ფეღბურთით, გულაობით, რესტორნებით და სიცხის გამო გაიყარა ყველა. საინტერესოა პარლამენტიც ერთვიანი დასასვენებლად წავიდა. მყარი სეზონია საქართველოს ხალხო. რა ქვეყანა ეს? შეუძლია ვინმე აგიხსნას? ამ ტელევიზიების მომრავლება, ამ ფეისბუქმა დაუბა ხალხი. ჯო არა და რა სასწაული ქვეყანა? შეიძლება არავინ არ ყიდება, ეგ არის უცნაური რა. არავინ არ არის შომალელივით. მანდ ვიღაც აი რო გავიგოთ რომ ორი კვირის
შიმშილობის გამო და რო არა საჭმელი აქვს და გარდაიცვალა ვიღაც ან ბავშვი ან ქალი, თუნდაც მოხუცებული. არა რა გამორიცხულია რა. უბრალოდ შიმშილობის ცნება მან სვანაირი შინაარსის შემცველია საქართველოში. კომფორტაბელური ცხოვრება არა აქვს, სახლი არა აქვს მოწყობილი, მანქანა არა აქვს დასკდება გულზე. მაგრამ ლუკა მაპური რომელ ქართველს არა აქვს მითხრას რა ეგ დაწეროს რა არა რომელი პური არა გაქვს კაცო მითხარი ყოველდღიური საზოგადოებაში მანდ არის ორგანიზაციები არის ჭამა სმა გაჭმევენ არის ეგ ორგანი საქართველოსიც არის ეგეთ ჰუმანური ორგანიზაციები იმიტომ არ შეიძლება სხვანაირად და დღეში ერთხელ გაჭმევ სამ დღეში ერთხელაც რო ჭამო არ მოკვდები მაინც რადგან ეს ჭამა სულ ჭამა და დაუღვინებულია ხალხი და შეხედეთ აქცია გვაჩვენა რომ ერთი გამხარი ბავშვი ვერ ამნახე რა აი ყმაში განწყობილი ვერავინო ვერ ამნახე რა ჩაცმული დაშმოტკილები დაღვიღვინებულები მოდაზე მანქანებს დააგრელებს გოგონები ჭენაობენ იქით-აქით გადაჭედილია ქალაქ თბილისი დადიან 24 საათიანი მიდიმოდი არის შულიჭეთ შულიჭენი და ბჭო ვიღაყდება მან და ერთი მაჩვენე სოფლები დაცარიელებული არის ჯრაცა იღეს ტვინი რა ხოდა აი ეს პოლიტიკა მთლიანად რაც ახლა მიდის ქართველ ეთნოს უტყავს პირდაპირ და ვერც ნიკოლოზ ჯავანაძე გადაარჩენს მაგას და ვერც გამსახურდია რა აყენოთ ახლა რა გამორიცხული ეგ ეს და სენტიმენტებია ეროვნულობა და თითგორობა და დავით ან გამორიცხული ეგა რა დამთავრებული ეგ ამბავი ხახნო აგარა წურველები მოამრავლეთ რელიგიური წურველებით გაივსო საქართველო ჯო 7000 უსაქმური მუდელი რადგინდა ისმის კითხვა ესენი არაფერ დააყენეთ პროფტექნიკური სასწავლებლები დახურეს და ბერობის ინსტიტუტი გახსნეს. ქემენს რაღაცა მოიყვანე ისეთი რომ ბეღელში სახელმწიფო ბეღელში შედიოდეს ბერების მოწეული პური, სიმინდი. ეს თავთავიან საჭმელის საკეთები ნაკვეთი აქვს რომ შიმშილით არ მოკტრენ. მღვდლეები ამუშავებენ ამ ბერებს, რომლებიც უფრო გლეხები არიან სოციალურად ამუშავებენ და ორკაპილს რაღაცა საკეთები თავიანთვის ჭირდებათ ხო საჭმე სასმელი. რომ გაღატაკებული ხალხი ვეღარ გამოკვებავს მაგათ. მიწებიც ეკლესიას აქვს. ხო აქვს ყაივი მიწები მღვდლებს. ვინ უნდა დაამუშავოს ეს? ა ბატონო ბერი. არა შენ თოხი და ბარი და გადი პამიდორი იმას მიქენი და გამიკეთე. და ეს რაშაშია აი რწმენასთან მე ვერ გავს. ხედავთ რა უსაქმრობა არის საქართველოში? 7000 უსაქმური მუდელი ყავს ქართველს. 150 უსაქმური პარლამენტარიზმის საქართველოს პარლამენტში კანონმდებელი ვითომ და ერთმანეთს აა ხო ჩოლებიან ხო არიკლებენ 150-ვე დეპუტატები მაგრაც ხოვობს აი პირდაპირი გაგებით რა აღარიციან უბრალოდ აი აგროვებენ და აგროვებენ ხო და მე ერთმანეთს ამხელენ შენ ამდენი გან და ტელევიზიებიც მუშაობს შავნუდარას გადაცემაში შაბათი რო არის თუ კვირა ამდენ ქართველებს თუ შაბათი აქვს შაბათი უქმე რა სუ შაბათი არის საქართველოში ხო ორ შაბათი, სამ შაბათი, ოთხ შაბათი, ხუთ შაბათი, შაბათი, სუ შაბათია მან. და შაბათი წყობილებაც აქვს ქართველებს, გაგიჟდებით ისე რა ხდება რა. რა ვიცი, ამას ახლა არჩევნები უშველის კარგი და საქართველოს და არჩევნები, რა ვიცი ეს, რა ვიცი რა რასთან შეგვდა რო აღარ მინდა ეს რაღაცა სიტყვები ისეთი. აი ვერი დაყურე რა, საქა დემოკრატია, რა დემოკრატია ესა, გადაინაწილეს ძალაუფლება ედვარდის ნაბიჭრებმა და აუტოვა კონსპექტები ხო და აგე რა რუსეთი ადრე თუ უფასოდ გაძლევდა ახლა ყიდის გაზ, ნავთობს, ყველაფერს და როცა დაჭიდება ფასაგიწევს. ნელელა ნელა ტყავს გაკაცობს რა. ხო, დაჯეკით მე და მე ვინ დაგეხმარება და ამერიკა შენი მეგობარი. ხო, კი, პირდაპირ ამერიკა მეგობარი რანაირად არის? თავის ხალხის მეგობარი აღარ არის ამერიკა. თავის ხალხის მეგობარი აღარ არის ტრამპი და ბაიდენი. ამერიკაში პრობლემები არის, არის პრობლემები, სოციალური პრობლემები ამერიკაში. იზარდება აღალ დონეზე. ამიტომ ამ პრობლემებს ანეიტრალებენ ნარკოტიკებით, გამიგე რომელიც და ლიბერალიზმმა დაუშვეს და შეუყარეს. და ნარკოტიკებს რომ იღებს ადამიანი უკვე არის რა თავის გდია იქა ვერაფერს აღარ აკეთებს, უიკეთებია ბელი მოკვდები. ხო, აი ამას არ აკმარებენ ვირუსებს გამოუშხუილებენ. არა, არა აქვს ამერიკელებს ეს ლაბორატორიები მთელი მასში მოდებული. სოფლიოში რამდენი ლაბორატორიაა მაგათი ბიოლოგიო ლაბორატორიები რას აკეთებენ? ასე რომ კატასტროფა არ არის ძალიან ძალიან ისეთ დაშორებული ჩვენ ეპოქას მოვა ეგა და ამ კატასტროფას კი ვერ აღიქვამენ როგორც ძალიან ისეთი საშიშროება. არა, შეფერადებული არის ეს კოსმეტიკა რა. როგორც საფლავს რო გაალამაზებ კარგად და
კიდე აი მით დადგან ძექს, ვარდებს, ყავილებს იქა და აჰა რა და აი ნახეთ მერე შიგნით კი არის სიმყარალე. ამას არ ადარებ და იესო ქრისტე ან ფარისევლებს აი შეფეთქილი იმას რომ გევხართო და შიგნით კი აი ძვლები რა არს ყველაფერი. სუსტად ესეთი პოლიტიკა იქნება მალე რა. თითქოს ყველაფერი კარგად არის. გაჟური და ყველაფერი მეამის და დავატერე აქ 400% არის აქაც კანადაში ყველაფერი გა ყველაფერი გაძვირებულია რა. დოლარი აღარაფერი აღარ აღის აქ რა. აღარაფერი აბსოლუტურად. აი დოლარ ამები ეგრეთ წოდებული აღარ არის რა. $85 უკვე ისა. აა გაგძვირდა რენტა, გაძვირდა ყველაფერი, გაძვირდა ტაქსაცი, ინშური, ყველაფერი გაძვირებული არის. არის რა ხალხი გადებული არის ესე და რა ვიცი ხოლმე ასეთ ქვეყნებს რო ეს პრობლემაა. საქართველო აქ რა ვიცი რა. საქართველო რა ქვეყანა ვერ ამერ გავარკვიეთ ჯერ კიდე. მოკლედ ეს რა ქვეყანაა, რა საშენებენ რა უნდა. ყველა თავისას უბერავს. სად რელიგიური საკითხში და ძერცულოვნება არ არის. არის დახვეული ეს ეზოთერიკოსები, ვიღაც მეზღაპრეები, ამ ინტერნეტმა ამზღაპრებს ხელე ტვინი აურია ხალხს და ჯოვიყო ინტერნეტის სარგებლოს და საწამლავები მანდედან მოდის და ტვინი გამოუთაყვანეს ყველას და ჩართავ ქართული ამბანზე არის რაღაცა კოდების გახსნა. იქ რაღაცა კაბალისტიკა, იქ ეზოთერიკა, იქ ხალი არის ფსიქოლოგიაზე როგორ უნდა გამოიჭირო ვიღაცა კაცი, როგორ უნდა იშოვო ფული. იქ რაღაცა დებილიკაცია, მოხუცის რაღაცა იმითი რაღაცა ავატარი და გასწავლის ხალები როგორია რა არის. გამოუთაყვანეს მოსახლეობა. პირდაპირ მაგარი დარტყმა აქ რა ქართველებს რა. ქართველერის უკვე მიდის რა. განსასვენებლისკენ მიემართება. ჯერეთი აიყარა, ნახეთ რამდენი ხალხი გარეთ არის გადაყრილი და გარედან ტურისტული იმით ჩადიან საქართველოსი 2-3 კვირით, გაივლიან, მოეწონებათ და წამოვლენ ისე რა. მე 2-3 წლის მერე კიდე მოესე კარგი ასაკლისება, დიახ, თუ იქ გაძვირდა ყველაფერი, ესენც ვეღარ წავლენ იქა. დასავლეთში მცხოვრები ქართველები, გამიგეთ. და განსაკუთრებით ვინც დაშორებულია. ქვეყანა ფული ხარჯება იქა. მოგო სახელმწიფო ეკონომიკას ისის. არ მეახცე ყურადღება და ჩამოგექცევა ეს ყველაფერი. იარე და დროატარე შენახლათო. აბა, ერთიანობა ეგ არის. სახელმწიფო ეს არის. სახელმწიფოც კი რაზე არის დაფუძნებული? საქართველოს ბიუჯეტი, იცის ვინმე? რა რამხელა დავალიანება აქვს? დააგვირი, საღამო ტრილიონებში გადის უკვე ლარებზე, ტრილიონებზე მალე. ო რამხელა დავალიანება აქვს? მა ეს არ გიქ რა. აი ესენი მიმტაცებულ ცხოვრებას ეწემიან და ყველაფერი დაინაწილეს. ეხლა ძალაუფლებაში არ მოუშამოუშვათ ვინმე ღატაკები. არ წაგვართვას არავინ. და ესენი რო პირდებიან ეხლა ნათელაშვილები და პატრიოტ ალიანსი. რომ მოყვალ გაღატაკებული მან და რა უნდა გააკეთო? უნდა წაართვა იმას ვისაც აქვს. აბა რომ დაპირდი ხალხს მოხსენო უფასოთ ამას, უფასო რანაირად. უფასოთ როგორ უნდა აქციო ცხოვრებას არმაც ქვეყანაში, აი უფასოთ როგორ შეიძლება. ვიღაცა უნდა მუშაობდეს. უნდა იქნებოდეს წარმოება, ა პროდუქციას უნდა ასაღებდეს შიდა ბაზარში და უნდა გაქონდეს გარეთ. ჩვენ ვის გაუწევთ კონკურენციას? აი რას ვაკეთებთ ისეც რომ უამრავ რაღაც შემოსავალს ვიღებთ ამით ან რა რომელიღაც საქონლით გარეთ რო გავიტანეთ. აი რა, ორი ბოთლი კონიაკი დგინათ, გამდიდრება თქვენ? ეს ხო არის რაღაცა საჩვენებელი რა, სამუზეუმო. ღვინოში კონკურენციას ვის გაუწევთ და იქიდან შემოსული თანხები ვინმე მიცის? აი რომ მიდის ღვინის ისენი ხო არის ნეწარმეები. რო ასაღებენ ამას იგივე რუსეთში, იქიდან შემოსული თანხები. გვითხარით რამდენი შემოვიდა რა. არა, ვიღაცა კერძო ტიპი ჯიბეს ისქელებს, გამიგე და ჩვენ დაში უკრათ, აი ჩვენი ქართული ღვინო გავიდა. ჩვენ იქიდან ფული შემოვიდა. ჩვენი ფეხბურთელი თამაშობს საბერძნეთში, ფული შემოვიდა. ვიღაცა თამაშობს იტალიაში, ფული შემოვიდა. გვითხარით კაცო ესა რო ვაქო და ვადიდო მეც ხო? რა ამინდა ის რო თამაშობს ოჯახისთვის? და იტალიისთვის რო თამაშობს და ესპანეთისთვის თამაშობს ვიღაცა მამარდა. საქართველოსი წილი შემოაქვს ამას. აბა რადგან ამას მოქალაქეობა როა პასპორტი. არა რა შვილი ეს ეგ რა არის? ის შვილი რო გაუშვა საზღვარგარეთ და შედა ის შენ არაფერს არ გაძლებს და იქ მუშაობდეს და იმას აძლევდეს ყველაფერს. რისთვის გაგიშვი შვილო იქა რო მე არაფერს და აქ მე მიხაროდეს რო იქა ხარ? ესე არ არის ხა სახელმწიფო შენი შვილი გასული არის იქა მოქალაქე და მუშაობს. მე გიხ მოქალაქე ხო არის? ვალდებული არ არის გადაგიხადოს ტაქსაცია? აბა ახლა 100 ლარიან კაც რა ტაქსაციას ახდენინებ? 300 პენსიონერს რა უნდა გადაახდენინო? ვინც არაფერს არ აკეთებს იმას რა უნდა გადაახდენინო? წილი არ ტაქსაციები არ არის ავალდებულო?
ა თქვენც არ მომიგდეთ რა. მაინც მიდის დაჭერა აი ამ ხალხზე რა, საცოტა და გარბიან საზოგადოებით ეს ბედურებიც რა. ერთო რთული მდგომარეობა არის რა. ამის გამოსწორება ხა სააკაშვილს თუ შეუძლია, არა არა რა. აი ზის არა ტიგრან გულოიანივით და რა ლექსავს. ჩართვებს აკეთებს პოლიტიკურს და ამხნევს ნაცებს და რა ნაცებს ამხნევს ხო? აიგიდან გამოიყო თვითონ ამასთან აღარც მელია არის, აღარც გვარამი არ არის. ყოველ შემთხვევაში ესე ჩანს, ესე ჩანს. შინაგანად რასებელი ლაპარაკობ, მე გაიგებთ, მე გამოჩდება. ხო, ადვოკატი იყო გვარამია და ვერ რანაირი ადვოკატი ხარ დღესაც გდია ეს ამ სანატორიუმში. ხო, საწავი და ის გლონტირო იყო ის დებილი კიდე ის ამუკა იყო თუ რაღაცა ის როიჭდა იქა. ვითომ ოჯახს გამოემშვიდობა და რუსთავის ციხის წინ კარავი უნდა დაეცვა. ის დამპალი საწავი დამდენი ხანი. და რატო არის რომ ქართველი სიტყვას არასოდეს არ ასრულებს? რა ვინ არიან ესენი და ჯაჯანიძეიზმი არის საქართველოსში? არის დროსტარება და შეუქმნეს პირობები ჯაჯოს, ნანუკას, ვანოს, ან ცხრათავიანს თუ რაღაცა რაღაცა სამკუთხედას. და არიან და ესენი ზიან სულ დელები დროს ატარებენ. წავლენ მერე დაწვევიან 12 საათამდე ძილის კდებიან, გამოდიან მერე ერთობიან ტელევიზიაში. ტელევიზია არის ამათი რაღაცა ზღაპრების რაღაცა მოყოლის საშუალება არის. და უსაქმურობა ტელევიზიის მუშაკები ყველა უსაქმურია. არაფერს ეგენი არ ქნიან. და ინახავენ. ბიჭო, რატო ინახავენ ამას? ვინ ინახავს ამას? რა არის, კაცო? აი, ამასაც დიძინა ივანიშვილმა ხალხზე თუ არ აქცენტი ადარი, რა ჯანდაბათ იმდეს ახალი გამომცხარი რაღაცა ოლიგარქი და ახალი ბატონი. ნუ ხალხისთვის თუ არ ახარ, რა არის? რა ჯანდაბათ გინდა ამ ტელევიზია რა? რატო აფინანსებ აი ბიუროკრატული ამხელა რამდენი მუშაკია დაკავებული პირველ არხზე? რამდენია იმედზე დაკავებული? სულ ყველა უსაქმურები არიან, ჭორაობა, ბოზობა, ჰომოსექსუალიზმი, ყველაფერი გათახსირებულობა ამ ტელევიზიაში რა. რა არის საჭირო ეს პატარა ერთი იყოს ინფორმაციაზე, რა ჯანდაბად გინდა და ერთი იყოს კაი გართობა ჯანდაბამდე თქვენი თავი, მაგრამ ინტერნეტში უკვე ყველა თვითონ ერთობა. ოჯახი დაჭდება გიტარით და მღერის რა. აი და YouTube არხი აქვს, ყველა თავის ტელევიზია აქვს. ნახეთ როგორ გაგვაზარმაცა დასავლეთის აი მიღწევება ინტერნეტის საშუალებით. ხო თქვი რა, ეს მაგარი არ არის შემოაგდეს რა. ახალგაზრდა სმისეს და ზარმაცია მორჩა. ხო აი წემსი ხარ თუ სა იქაც ხარ, ჩადა შეიძლება ძროხა მგელმა შეგიჭამოს. იმიტომ რომ ჩარგე თავი არ ამოგაქ რა ესე ახაც ეგრეა ყველა ხო დაკავებული. ნახეთ რა მაგარი არ არის, მაგრამ აქ აქ თუ სხვა აქ სხვანაირი არის რა, მაინც ქვეყანა დიდი არის. ამ მუშაკურ ქვეყანას კაპიტალიზმში რო შევარდა, უსაქმურობით კაპიტალიზმს ვინ ააშენებს, არ გამაგიჟოთ. სოციალიზმიდან და უსაქმურებიდან, სოციალიზმა რომ გააზარმაცა ხალხი, კაპიტალიზმში არ მოყვეს თავი. კაპიტალიზმში სათამაშოები დაურიგეს, მოიჯდნენ ამ სათაურებს სათამაშოებში, გაახსნეს თავიანთი არხები, არი გაღრიტინობენ, გადმომირიცხე, არხი შეინახეთ და უსმენენ ზღაპრებს, ხან ერთისას, ხან მეორისას, ხან მეცებზე და ამით თქვენ გინდათ საქართველო რაღაცა ფეხზე დაგეს? და ვინც რამე შეუძლია ზოგი მკლავს, მკლავჭიდით საძვარგარეთ არის, ზოგი რაღაცა კოტრიალობს იქით, ზოგი მუჭებს იქნებს ამერიკაში, ზოგი ფეხებით ბურზდაძდებს. იმე ისინი იხედავენ იმ თავიანთ ქვეყანას, მაგრამ მოსახლეობას რა, რა მაინტერესებს? ბიჭო, გვითხარით რა, ეს ხალხი, გასული ხალხი, ვინც გავიდა და საქართველოს მოქალაქეა და გარეთ რომ მუშაობს, დატაქსე რა, ეს დარზაღლები რა, არ გამოვა ისე. ტაქსაციაზია მთელი დასავლეთი. ევროპის ქვეყნები ტაქსაციაზია გამართული, გერმანია, საფრანგეთი, იტალია, სხვანაირად არ შეიძლება ქვეყანა, კაცო, არ შეიძლება. ასე ამერიკა, კანადა, აგრე ჩამოსული ქართველები დატაქსულია სულ ყველანაირად. ვინც მუშაობს, ვინც არა და დახმარება აქვს თავურბას, ვინც დავარდნილია, ვინც ავანტყოფია, ესეა. არათო საქართველოს ესეც დამალულია რა. ჯო არაფერს არ გვეუბნებიან, არის დროსტარება, გულაობა, შეიყრებიან, ჭორაობენ, ქირდაობენ, დაცინიან და არის დროსტარება მეთის ქვეყანა. დროშები აქვს რაც თავურა, მძლები ყავთ, სანთლები არის, ხატები არის. ბორჩა, ჭამაშმაც არის. ჭამაშმა კიდე საიდან არის, ვინაჭმევს ამას? გაყრილებიან, ოჯახები დანგრეულია. ბავშვები 12 წლის გოგონები მე მითხრეს რომ გოგონა არ არის პაპიროს არ ეწეოდესო რა, მაღალ დონეზე რა უბედურება ეს, იმიტომ რომ აღარ არის ოჯახში, აღარ არის დედა ყავს, არც мама ყავს, არაფერი არ აყავს და რა უბედურება ესა. და ლიბერალიზმის ქადაგება ჩვენ გვიშველის, ლევან ბერძენიშვილის ქადაგება გვიშველის ჩვენ რომ ევროპელი ევროპელია ეს, ევროპა რო ტაქსაციებია, ლევან ბერძენიშვილმა თუ იცის ეგა.
და მისი სახლი დატაქსული არის? აი სახლში რო ცხოვრობს, ეგ რამდენ სიხდის წელიურს გადასახადს ტერიტორიაზე სახლი როა დაკავებული? თუ არი ხდის არაფერს, ეს ევროპელი არ არის. და ოდისევსის კითხვა და ილიადას კითხვით რა ვინაშენებულა? ან მედეასა და მითოსი და გატრაკებები. ზის და ერთობა კაცი მაღალდონეზე. აი ნახეთ როგორი დრომოვიდა. ყოფილი კომუნისტები გალიბერალდნენ, ყოფილი კომუნისტები სოციალისტები გაკაპიტალისტდნენ და საქართველოს მთელი დოლარი მიითვისეს, გადაინაცეს და თავრობაში ზეგენი მოიძრნენ. დააჯექით ახლა და ინატრეთ 100 არსენ ამარაბდელი და რა ვიცი, რობინ ჰუდები რომ ეს ნაბიჭურები მიწასთან გაასწორონ. ეს კიდე არ გამოვა. რომ დასავლეთი უკვე დააყვე, ნახეთ სულ სხვა ისმის ცხოვრება რა. და გაგიზდებით ისე. აი ესეთი სურათია მეუბნებო. ამ ფონზე სააკაშვილი რო გამოდის, ეგეთ ჭუას არიგებს კიდე ეს ჩვედანი, ეს პოლიტიკური ჩვედანია უკვე. იმიტომ რომ ამას შანსი ჰქონდა 3 წელი ვერაფერი ვერ გააკეთა რა. ვერაფერი ვერ გააკეთა და თავისი ოჯახი ფეხზე დააყენა. მაგარი მაყუთი ატრიალა, ჩვილები ფეხზე დააყენა, უცხოეთში სასწავლებლად გაუშვა, ცოლები დაასაჩუქრა, ხო, ნაშები წავდა. ამან საუკეთესოდ რო გაატარა. რაღა სოლომონი და რაღა მიშა სააკაშვილი, ხო? რა კარგად არის გალიაში ჩასვეს, ჭიკჭიკობს გალიაში, ამღერდა, მოიმკვდარუნა თავი, დებაკდებობდა, მთელი ხალხი გლოობდა. აი, რა გაცოცხდა? ა ბატონო, ა. ა ბატონო, აჰა. ლაზარე გამოდი გარეთ, სააკაშვილი გამოდი გარეთ, მიშიკო და გამოვიდა, აი, გაყო თავი ინტერნეტში. რა მაგრად არის? რა მაგარია რა? აა, დებილს უსმენა ახლა კიდე რა. და ბიძინა ივანიშვილის ის არის დამხმარე საშუალება ეს პარძაღლი ესა. და ნაცხოცების ეს ჭირი ნაცხოცური ჭირი არის უბრალოდ საქართველოს რიგით მოსახლეობას. ხო. და ახლა მისი სატელიტები და მისი ნათესაებზე არ არის ლაპარაკი, აჭმევენ. ხო და ეს ძალიან ისეთი მამოძრავებელი ეს რელიგია, ეს გამყარალებული აკოთებული სამღვდელოება. ეს გათახსირებულები თვითონ ეროვნულობაში როზიან ეს დამპლები ესენი. ნაყოფი მოიტანე რამე და ეროვნული მაშინ ახარ თუ ხედარგე და იქიდან ნაყოფი ბაზარზე გაიტანე და ხალხს რაღაცა მიეცი. ისე რათმი და შენი მიმეებით ეროვნულობა სიტყვით. დებილები ესენი რა. ეთილი, კარგით. კარგით, გამოგემშვიდობებით მაშინ დროებით და შეხვედრამდე, მომავალ შეხვედრამდე.